ჩვენ სტიქიის ზონიდან ჩაგვერთვება ახლა ადამიანი, რომელიც ეილის უსაფრთხოდ ევაკუაციას, მარიამ ნინიძე, რომელიც ცირეწლოვან ბავშვთან ერთად არის. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ზნობთ თავს? პირველ რიგში ბავშვს ძინავს, როგორ ხედავ? ბავშვებს ძინავთ თავს, ძალიან კარგად გრძნობთ. იმედი გვაქვს, რომ მალე დაუბრუნდებით სახლში. ჩვენთან არიან მაშველები, ყველა ჩვენთან არის და უსაფრთხო ადგილას გადმოგვიყვანეს და სამღაც 100 ადამიანამდე. 100 ადამიანამდე ვართ აქ. აჰა. მარიამ, ეხლა ძალიან რთულია თქვენთვის, მაგრამ თუ შეგიძლიათ გვაჩვენოთ, აი რა ტერიტორიაზე ხართ, ირგვლივ რა ხდება, არც თუ გამოჩნდება რამე. ეს სანსეჩოვის, თქვენ სანსეჩოვის დამსვენებელი ბრძანდებოდით თუ? არა, ჩვენ არ ვიყავთ, არ ვართ სანსეჩოვის დამსვენებელი, ჩვენ უბრალოდ ამოვედით შოუში და იქ გამოვასწარით. ბეწვზე გადავრჩით. აქ ვართ ახლა 100 ადამიანი, დღეს ვერ მოხერხდა ჩვენი ევაკუაცია და ველოდებით გათენებას, რომ დაგვაბრუნონ სახლში. ანუ რა გითხრეს, რომ დილამდე მოგიწევთ ხო? დილას 7 საათიდან დაიწყება ჩვენი ევაკუაცია. ბეთენები რატომღაც სამწუხაროდ ბნელში ვერ დაფრინავენ. ჩვენი ორი ვერტმენი, რომელიც სახელმწიფოს ყავს. კი ბატონო, გაქვთ ყველაფერი, რაც ახლა გჭირდება ბავშვებისთვის, რაც არის საჭირო? ეს საჭმელი გვაქვს, წყალი გვაქვს. ძალიან მოკლედ, თუ რა თქმა უნდა შეგიძლიათ, აი რა დროს მოხდა თქვენ სად იმყოფებოდით და როგორ მეწყრეს ჩამოწოლა, თუ გახსოვთ? აქ არის გზაზე, შოვის შემდეგ რო გამოცდებით შოვს, აი სანსეტ შოვსაც რო გამოცდებით, მე არის ხიდები ესეთი რა, კუსტარულად გაკეთებული ხიდები. კუსტარულად როგორ, ნუ სამანქანო ხიდებია, მაგრამ ისეთი რა, ისეთი არ არის რა და მაგას გამოცდით თუ არა, აქ რაღაცა ტყე შიგნით შეჭრილი არის, ტყეში რაღაც რესტორანივით არის, სიგრილი არის და მან მივდიოდით და ზუსტად გამოცდით თუ არა, შემ ჩამოვარდა ეს თიდან რაღაცა წყალი, ზვავი, ზვავის სახით და წაიყო ეს ხიდიან, გზებიან, ყველაფრიანად, ყველაფერი. დიდი მადლობა. სია თითქმის ყველა აქ ვინც არის. დიდი მადლობა, რა ვიცი, გამძლეობას კი სურვებთ, მშვიდობით დაბრუნებას. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ, მარიამ ნინიძე, ადამიანი, რომელიც ელის ადგილიდან ევაკუაციას ბოდიშს უხდი მაყურებელს, არის შემ